ვემზადებით ფინალისთვის. ჩვენი გოგოები სულ მზად ყოფნაში არიან. გადავხედოთ. გაშლილი აქვს ბანერები. რა? მე ჩვენი ელენე. კი, ასე არის. სტასის დედაც ჩამოვიდა, სვეტლანა. მეც აქ ვართ. ელე. პრივეტ. გავიმარჯვებთ. გავიმარჯვებთ აუცილებლად. სად არის გუგული? გუგული ამესიჯებს, არ ჩერდება ამესიჯებს. მარი, დღეს ვინ გაიმარჯვებს? აბა რა. საღამო მშვიდობით დარბაზი! მოგესალმებით, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დღეს ფინალია და იმედია, როგორც ფინალს და ჩვენს შოους ეკადრება, ისეთი გულშემატკივრობა იქნება. ცოტა ხანში პირდაპირ ეთერში ვართ. ყვავილები ნიკესთვის მზად არის. მე რა ბედნიერი ქალია. ოპერატორი გამზადდა. აა ჯერ ვერ დალაგდა. აქ ყურადღებით ისე როგორც ყოველთვის. ვიცით უკვე. უკვე გავიგრუნსეთ. სამი თვეა აქ ვარ. აქ ვცხოვრობთ ჩვენ. ყოველი ორშაბათი. მიშო, დღეს ვინ მოიგებს? სტასი. აბა რა, სტასი იგებს დღეს. მიშო და თავის დედიკოც აქ არიან. შემდეგ ორშაბათს. ნატალი. ინტერვიუ. ერთადერთი რამ მაქვს სათქმელი, რომ დღეს გავიმარჯვებ. აუცილებლად. შენს ემოციებს გადავიღებ კიდე მე დღის კი არა საღამოს ბოლოს. ერთ გულშემატკივარია სტასის. მზად ვართ და ველოდებით დაწყებას. სცენას ამზადებთ, ხო? თასი ჩვენია, წინა ჩვენია. აბა რა.